ვფიქრობთ, რომ გამოძიება, რომელიც დაიწყო და რომელიც უნდა გამოძიებულიყო, არ დამთავრდა? დამთავრების გარეშე მოხდა ოჯახის გამოსახლება. გვინდა, რომ გამოიძიონ მართლაც, როგორ უკანონოდ ხდება ეგ ყველაფერი და როგორ არაკანონიერად დაუშვის ჩვენი ოჯახის გამოსახლება. ჯერ ერთი დახმარებას ვითხოვ, ეს ერთი, მეორე და უსამართლო და უკანონოდ ყურიან ქუჩაში არაფრის გამო. აი, გამოძიება მიმდინარეობდა, ყველა მიცის, რომ ამ ადამიანმა სხვას ჩაუდო ბინა და ის ადამიანი თვითონვე აღიარებს, რომ ის გამო გამოიტანა ეს თანხა და სხვის გამო ყრიან ქუჩაში. ტოლილი ვარ, დენილი ვარ, ორი ბავშვი სად უნდა წავიდეთ? მარტო ორი ბავშვი, ოჯახში ვართ 6 სული. დღეს ხელოვნურად გაჭიანურდა გამოძიება, დღესაც არ არის დამთავრებული. ანას ხელმძღვანელობს, მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ, როდესაც ბრძანება არის შინაგან საქმე და მინისტრს, რომ გამოძიება წეშვარდი და ხარისხიან დამთავრებამდე გამოსახლება უნდა მომხდარიყო. ანის ხელმძღვანელი და ორგანიზატორია ფოზის ეგრეთ წოდებული, ალბათ მაგ ეგრეთ წოდებული ისნაც დავამტკიცებ დოკუმენტით, მე ცოტა მოგვიანებით. ბატონი ჯიმი გოგუაძე და ემილია ბერაია, როლანდი ახალეიას ნარჩენი პროკურორი, ამჟავებული პროკურორი. ადამიანურად მართლა გული შემთხვევა, ადამიან დღეს ქუჩაში არ უნდა დარჩეს, მეტუმეტეს ჩვენთვის საქართველოს პირობებში ამ ადამიანებს მეორე, მესამე და მეხუთე საცხოვრებელი სახლები არ აქვთ, მაგრამ საახსოვრებო წარმოების შესახებ კანონში, სასამართლოშიც რო იყოს საქმე წარმოებაში, არ ჩერდება წარმოება, აღსრულება არ ჩერდება. აი, საქმის დამთავრებამდეც არ ჩერდება. კანონით აღმასრულებას დღეს უფლება აქვს, რომ ის გამოასახლოს და არ დაერთოს. ეს კიდევ დამოკიდებული არის თვითონ აი იპოთეკარის კეთილნებაზე და მე მგონი რამოდენიმეჯერ გადაწეული აქვს ამ გამოსახლების ვადა. მის კეთილნებაზეა და თუ იპოთეკარი კიდევ შეაჩერებს გამოსახლებას და უარს ეთქვის გამოსახლებას და რაღაც ვადაზე კიდე შეთანხმდებიან მევალები და იპოთეკარი, კი ბატონო, თუ არაჩერებს თვითონ იპოთეკარი და მიმართავს საასრულებო ბიუროს, აღმასრულებელი უკვე ვალდებულია, რომ შეასრულოს.